Პოლიტიკურმა გაერთიანება თეთრებმა თავისუფალმა საქართველომ და ტრადიციონალისტმა კავშირმა კი საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება გაავრცელეს. პოლიტიკურმა მოკავშირეებმა შეშფოთება გამოთქვეს საარჩევნო სიებში დარღვევებთან სხვადასხვა პარტიის მიმართ დაკისრებული ჯარიმებსა და მედია საშუალებების მუშაობასთან დაკავშირებით. თემურ შაშიაშვილმა კახა კუკავამ და აკაკი ასათიანმა აღნიშნეს, რომ უნდობლობას უცხადებენ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ კვლევებს, რომლებიც საქართველოს რეალურ სურათს არ ასახავს. მოკავშირეებმა სხვა ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანებისგან ერთიანი მაჟორიტარული სიის შექმნისკენ და ერთი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენისკენ მოუწოდეს. შეუიარაღებელი თვალითაც აშკარად ჩანს, რომ მზადდება არჩევნების ტოტალური გაყალბება. არ გამოურიცხავთ იმასაც, რომ სადღაც ქვეყნის გარეთ უკვე დაწერილია არჩევნების შედეგები. ჩვენ სოლიდარული ვართ იმ პოლიტიკურ ძალებთან და ვდგევართ იმ ხალხთან, რომლებიც თვლიან, რომ ქვეყნის გადარჩენა სამართლიან, კონკურენტულ და მშვიდობიან არჩევნებშია. ჩვენ მოუწოდებთ აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ძალას თავი დავანებოთ ვიწრო პარტიკულარულ ინტერესებზე ზრუნვას და ყველას ვიწვევთ თანამშრომლობისათვის, კოორდინაციისათვის, რათა გადავარჩინოთ თავისუფალი არჩევნების შანსი საქართველოში.